რაღაც უხასიათოდ მეჩვენები ჩემ. რაშია საქმე? უბრალოდ უძილობა. მერე თავის ტკივილი ამ უძილობის გამო. მომიცით, როცა ასაკში შედიხარ, მერე ყველაფერი ადვილად გერევა. მერე მაგის წამალი არ იცი ქალბატონო ნანა. 100 გრამი ყოველდღიურად და უძილობასაც ჩვენის და ყველა ბაცილას გრავს. რას ამბობ? თან ამ სიბერეში, ა? კარგი რა ჩემო ნანა. რა დრო თქვენი სიბერეზე ლაპარაკია, ახალგაზრდა ხარი ბრძანდის, ხო? მადლობთ, მადლობ. თუმცა ჩემი ცოლი რომ მოიყვანე 35 წლისა რომ გახდა, იმის მერე იძახის დავბერინე. კი მაგრამ რა დრო გინდის სიბერია? 12 წლითა ვარ იმაზე უფროსი. 12 წლით. რას ამბობ? რომ მოვიყვანე სულ ბავშვი იყო. მამამისმა ცხონებულმა ჩემმა სიმამრმა კინახამ დავხოცა. კარგა ხანს ვემალებოდი. აი ეს ჩვენი მგზავრია.